სოფლიოში დაახლოებით 30 მილიონი ადამიანი აუტიზმით შეზღუდულად მეტყველებს. ასევე ასობით მილიონი სხვა ადამიანი ცხოვრობს მდგომარეობებით, რომლებიც მათ მეტყველებაზე მოქმედებს. ერთი ისრაელის სტარტაპი ამ გამოწვევას ეჭიდება და ქმნის რაღაცას, რაც Google თარჯიმნის მსგავსია მეტყველებისთვის, ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით, რათა დაეხმაროს ადამიანებს, ვისაც მეტყველების სირთულეები აქვთ, უფრო გასაგებად იურთიერთონ. დამატებითი ინფორმაციისთვის ახლა ჩვენთან ერთად არიან დორ ლევი, ბარბოქსის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი და ორლი ზივ, ლოგოპედი. დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემთან ხართ. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში, სანამ დეტალებში შევალთ, მოდით ვნახოთ, რას აკეთებთ ზუსტად თქვენ. კარგი. ემოს ხუნთი მავსელასების მათა ეს უკვე მაგია. დილავშიდობისა, შემდეგი. დილავშიდობისა. აბა დორ, მითხარი, რა ვნახეთ ახლა და რას აკეთებ სინამდვილეში? კარგი, რაც ცოტა ხნის წინ ვნახეთ, ეს ყოველდღიური მოვლენაა ჩვენს სახლში. როცა ჩემმა შვილმა ისურვა ეკითხა, ისურვა ეჭამა სადილი და ეს მან სიტყვით შიპუი გამოხატა. შიპუი ებრაულად ნიშნავს შიფუც, ანუ ბარბეკიუს ინგლისურად. და აპლიკაციამ მაშინვე თარგმნა ეს როგორც სადილი და შემდეგ მან მიიღო სადილი. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ იქ სხვა ვინმე ყოფილიყო, ვინც ამ ლექსიკონს არ იცნობს და ის გააგრძელებდა სიტყვა შიპუის თქმას, ალბათ მშიერი და იმედგაცუებული დარჩებოდით. კარგი, ეს არის ბარი, ჩემი შვილი, ის 27 წლისაა. ის დარბის მარათონებზე, კითხულობს წიგნებს, უყურებს ფილმებს და სურს იყოს ჩვენი ნაწილი, თუ უბრალოდ მივცემთ ამის საშუალებას. სინამდვილეში ბოლო 15 წლის განმავლობაში მე ვიყავი მისი პირადი თარჯიმანი. როდესაც ის მიდის ნებისმიერ აქტივობაზე, მისი მზრუნველები, მასწავლებლები და მწვრთნელები ყოველ საათში ერთხელ მირეკავენ და მეკითხებიან: ამას და იმას ითხოვს, ვერ ვიგებთ. შეგიძლიათ მაშინვე ონლაინ თარგმნოთ. ამიტომ ამჟამად ბარბოქსის აპლიკაციით ისინი აღარ მირეკავენ. როგორც ხვდებით, თქვენ თარგმნით თქვენი შვილის საუბარს, მაგრამ როგორ მუშაობს ეს სხვა ადამიანებისთვის, ვისაც მეტყველების პრობლემა აქვს? რადგან ბევრი ადამიანია, ვინც ამას აკეთებს და შეუძლიათ იგივე გზით გამოიყენონ, როგორც თქვენ იყენებთ თქვენს შვილთან. დიახ, ხაგიხსნით. სინამდვილეში ბარბოქსი არის პერსონალიზებული Google Translate. თუ Google Translate თარგმნის ფრანგულს, ინგლისურს, ჩინურად ან სხვა ენაზე, ჩვენ რეალურად თარგმნით არასტანდარტულ ვერბალურ გამონათქვამებს ბუნებრივ ენაზე. შეგიძლიათ თქვათ, რომ Google სწავლობს ენებს, ხოლო ბარბოქსი სწავლობს ადამიანებს. აი, სწორედ ამას ვაკეთებთ. ჩვენ რეალურად ვუსმენთ და ვშიფრავთ თითოეული ადამიანის ვერბალურ პროფილს. და ამის შედეგად ეხლა უკვე შეგვიძლია, როცა ის რამეს გამოხატავს, ეს თარგმნოთ ბუნებრივ ენაზე. ეს დაეხმარება ყველას, მის გარშემო მყოფ ყველა ადამიანს, რომ ძალიან კარგად გაიგონ იგი და ჩვენ არ ვაჩერებთ საუბრის მიმდინარეობას. შორიო, მითხარი, რადგან შენ ლოგოპედი ხარ, რამდენად გარდამტეხია ბარბოქსი? ეს შეიძლება მართლაც გარდამტეხი იყოს, რადგან ის მყისიერია და თარგმნის ადამიანის უნიკალურ ვერბალურ გამოხატვას. არსებობს ბევრი AAC ან კომუნიკაციის აპლიკაცია და მოწყობილობა, მაგრამ ისინი შეიძლება ცოტა მოუხერხებელი იყოს, რადგან ადამიანებს უწევთ სიტყვებსა და სიმბოლოებში ძებნა, რომ იპოვონ ის, რაც უნდათ თქვან და ზოგჯერ ეს იქ არ არის. ან მათ შეუძლიათ აკრიფონ, ვისაც შეუძლია შეტყობინების ატყრეფა და შემდეგ ის ხმოვან ფორმაში გაჟღერდება. მაგრამ ბარბოქსი შეუძლია მაშინვე თარგმნოს, რასაც ადამიანი ამბობს, მათი უნიკალური სიტყვები, მყისიერად. ასე რომ, ეს არც ისე მოუხერხებელია და ძალიან მყისიერია. საუბრები შეიძლება მართლაც შენელდეს სტანდარტული საკომუნიკაციო მოწყობილობებით, რაც შეიძლება გამოიწვიოს გაღიზიანება. და ბარბოქსით ეს უფრო ბუნებრივი იქნება. ნება მომეცით ორივეს კითხოთ. რა არის აქ ყველაზე დიდი წარმატება? რას იმედოვნებთ მომავალში მიაღწიოთ და რით ხართ ყველაზე მეტად ამაყი? კარგი, სინამდვილეში წარმატება, ან ჩვენ ვიქნებით ამატები, თუ შევძლებთ მილიონობით ადამიანს, დაახლოებით 350 მილიონ ადამიანს, ვისაც სპექტრის დარღვევა, ან ALS, ან აფაზია აქვს, ვისაც ვერბალური სირთულეები აქვს, დავეხმარებით. მონაწილეობა მიიღონ ჩვენს ცხოვრებაში, იყვნენ საზოგადოების ნაწილი. მათ შეუძლიათ იყვნენ დამოუკიდებლები, შექმნან ოჯახები, იმუშაონ და გქონდეთ კარიერა.
და ერთადერთი რაც მათ ამის გაკეთებაში ხელს უშლის, არის კომუნიკაციის ბარიერი. და ბაროქსი ამ ბარიერს აქრობს. და თქვენთვის ორლი. ჩემთვის კი ეს უბრალოდ კიდევ ერთი კომუნიკაციის აპლიკაცია, რომელიც ძალიან კარგად შეიძლება იმუშაოს სტუდენტებისთვის, რომლებიც სხვა საკომუნიკაციო მოწყობილობების გამოყენება ძალიან რთულია მათთვის. მე მინახავს ბევრი iPad-ი გატეხილი და ოთახში გადაგდებული, რადგან ეს შეიძლება ძალიან დამთქმული იყოს და ადამიანებისთვის რთული იყოს იმ სიტყვების პოვნა, რომლითაც სურთ კომუნიკაცია. და ამ შემთხვევაში ასე აღარ იქნება. აღარ გატყდება iPhone-ები, ასე რომ ეს კარგია, ეს საოცარი ისტორიაც არის თქვენი შვილის ბარის შესახებ, ჩვენ მას ყველაფერს საუკეთესოს უსურვებთ, რა თქმა უნდა. დორ ლევი, ბარბოქსის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი და ორლი ზივ, ლოგოპედი. დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემთან ერთად იყავით. მადლობთ. მადლობა რომ მიგვიწვიეთ.